თბილისში სტუდიო არტ გალერეაში ცნობილი მხატვრის როლანდ დუმბაძის ნამუშევრების გამოფენა გაიმართა. ექსპოზიციაზე წარმოდგენილი იყო 2008 წლიდან დღემდე შექმნილი ნამუშევრები. იქ, სადაც სიყვარულია. ამ სახელწოდების გამოფენა სტუდიო არტ გალერეაში 7 თებერვალს გაიხსნა და 3 დღის განმავლობაში გაგრძელდა. ზუსტად ის, რაც ქვია გამოფენას, იქ სადაც სიყვარულია, აი ეხლა დღეს იგრძნობა აი ამ დარბაზში, ასე ვთქვათ, როგორი სიყვარული ჭირს და როგორი მე ახტაცებას ვეღარ მალავ სიხარულისგან. ეს არის ბედნიერება, რომ აი ასე ერთმანეთს ყველა სიყვარულს უყურებთ და აი ეს არის საჭირო, რაც დღეს საქართველოს ჭირდება. სიყვარული და სიყვარული გადაარჩეს ჩვენს საქართველოს. ძალიან ბედნიერი ვარ, ვილოცავ მამას ამ მორიგ წარმატებას. ჩვენ შვილებმა გადავწყვიტეთ, რომ კიდევ ერთხელ გაგვეხარებინა მამა და მე მგონი დღევანდელი დღე შედგა. ხელოვანისთვის ამაზე მეტი სიხარული მე მგონი არაფერს მოაქვს. რაც შეეხება გამოფენას, აქ მამას მიერ შესრულებული ბევრი წლის განმავლობაში დაგროვილი სურათებია გამოფენილი, ჟანრობრივად, თემატურად სხვადასხვა ტექნიკაში შესრულებული და გამოყოფდი უფრო რამდენიმე თემას, რელიგიურ თემაზე აქვს შესრულებული უმრავლესობა ნახატების, ასევე მუსიკალური თემა ჭარბობს, სადაც დედას მიუძღვის დიდი როლი, იმიტომ რომ დედა მყავს მუსიკოსი და ამდენი წელი თანაცხოვრებამ გამოიღო თავისი შედეგი. რაც შეეხება პერსონაჟებს, მამას ბევრი ხასიათი აქვს დახატული და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ამოიცნოს ამ პერსონაჟებში ან თავისი მეზობელი, ან ნათესავი, ან თუნდაც თავისი თავი. როლანდ დუმბაძე თანამედროვე ქართული სახვითი ხელოვნების ერთ-ერთი გამორჩეული სახე გახლავთ. მისი პერსონალურის გამოფენაც ამაზე მეტყველებს. ხედავთ, როგორი მრავალფეროვანია მისი შემოქმედება, როგორი ბრწყინვალე პორტრეტები აქვს წარმოდგენილი ყოფით თემაზე შესრულებული ნამუშევრები, პეიზაჟები და აი ესეთი შესანიშნავი მხატვარი ყავს თანამედროვე ქართულ ხელოვნებას დღეს. მე მას ვუსურვებ წარმატებას, შემოქმედებით წარმატებებს, ჯანმრთელობას უპირველეს ყოვლისა და მინდა აი ესეთი ხელოვანი ადამიანი, როგორიც დღეს ჩვენ გავიცანით, კიდევ უამრავმა მაყურებელმა ნახა და დამთვალიერებელმა დღეს მისი შემოქმედება დიდხანს ყოფილიყოს ქართულ საქმით ხელოვნებაში და არაერთი წარმატებული შემოქმედებითი ნამუშევრით გაეხარებინოს და გაემდიდრებინოს ჩვენი ქართული ხელოვნება და ჩვენი საზოგადოება. შეგახსენებთ, რომ როლანდ დუმბაძე 1948 წელს დაიბადა. 1975 წელს დაამთავრა სამხატვრო აკადემიის სამრეწველო დიზაინის ფაკულტეტი. 1978 წლიდან მუშაობდა საქართველოს ტელევიზიის პირველ არხზე მხატვარ გრაფიკოსად. ამავე წლიდან მოღვაწეობს თბილისის დიზაინის კვლევით ინსტიტუტში და მოსე თოიძის სახელობის სამხატვრო სასწავლებელში. 1990 წელს შექმნილი აქვს საქართველოს ფეხბურთის ნაკრების ფორმის დიზაინი. როლანდ დუმბაძე წლების განმავლობაში მოღვაწეობდა საზღვარგარეთ და სამშობლოში 2008 წელს დაბრუნდა. მხატვარს სხვადასხვა პერიოდში არაერთ პერსონალურ და ჯგუფურ გამოფენაში მიუღია მონაწილეობა ქვეყნის ფარგლებს გარეთ, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში, საფრანგეთში, გერმანიაში, ესპანეთსა და ჩეხეთში.